ანსამბლი კარუსელი, ანიკო ტრიკაძე. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ყველას. თქვენ კიდევ ერთხელ მათი დაუზოგავი შრომისა ეფექტია დღეს, დღევანდელი დღე, რომ ყველამ ყველაფერი გვაჩვენა თავიანთი ცეკვით, სიმღერით, შემოქმედებით. უღრმესი მადლობა თქვენ და ჩვენმა საორგანიზაციო კომიტეტმა გადაწყვიტა დღეს ყველა მონაწილე ბავშვი დააჯილდოვოს დიპლომით. მაშ ასე ჯილდოვდება ქართული სული ემზარ ხელაძე. თვითონ გადასცეთ საჩუქარი. დიდი მადლობა. ქალბატონი თიკო რუხლაძე, არტ თბილისი მეიდანი. ხო. დიდი მადლობა. სად არის აპლოდისმენტი? სად ეს ხო ჩვენი შვილებია, გავამხნევოთ. მადლობა თქვენ. ბატონი კახა წკრიალაშვილი და გოჩა ყველაიძის ხელმძღვანელობით ანსამბლი აბჯარი. მადლობ. ანსამბლი გორგასალი, ხელმძღვანელები ბადრი ბერაია, ლადო შაორშაძე. აპლოდისმენტები. მადლობ. წმინდა გიორგი, ქალბატონი თეა ნაცვალაძე. და ანსამბლი სალაღობო, ქალბატონი დალი ქოჩიშვილი. კარუსელმა უკვე აიღო წინასწარ საჩუქრები, დიპლომები, ვულოცავთ კიდევ ერთხელ მათ და უსურვებთ უამრავ წარმატებებს. მაშ ასე ჩვენი დღევანდელი საღამო ასე დასრულდა. კიდევ ერთხელ გილოცავთ თქვენ ყველას, ჩვენო შვილებო, ხელმძღვანელებო, თქვენ, თქვენს ოჯახებს, მთლიანად საქართველოს. კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე. გამიცეთ, გამიცეთ. ხო ნუ დაიშლებით, შეგვიძლია თმოდრები გადავიღოთ სამახსოვრო. დიდი მადლობა.